სამშობლოს უცხოეთის ახალი ამბებით განვარდოთ უკრაინის უმაღლესი რადის პიტერმა ვლადიმერ ლიტვინმა თანამდებობა დატოვა. მიზეზი პარლამენტის მიერ გუშინ საღამოს რეგლამენტის დარღვევით რუსული ენის შესახებ სკანდალური კანონპროექტის დამტკიცება გახდა. კანონზე პრეზიდენტის ხელმოწერის შემდეგ რუსულ ენას რეგიონული სტატუსი მიენიჭა, რაც ოპოზიციის მტკიცებით რუსულის მეორე სახელმწიფო ენად გამოცხადებას ნიშნავს. კანონის მიღება ხმაურის გარეშე არც ამჯერად ჩაუვლია კიევის ცენტრში უკრაინის სახლთან, სადაც ვიქტორ იანუკოვიჩის ბრიფინგი უნდა გამართულიყო ოპოზიციის მხარდამჭერებს. ჯერებსა და სამართალდამცველებს შორის შეტაკება მოხდა. ორივე მხრიდან არიან დაშავებულები. Шановні народні депутати. Патриця молодий депутат. Кушін ორის ნახევარზე პრეზიდენტთან შეხვედრაზე მიმიწვიეს. შეხვედრა 8 საათზე დასრულდა. ამასობაში კი როგორც ერთ-ერთმა დეპუტატმა მოგვიანებით აღწერა, მათ პარლამენტის წევრები პირველ რიგში კი მემოატყუეს და კანონპროექტი ნაჩქარევი წესით დაამტკიცეს. ამით მათ არამარტო ჩვენ მთელი უკრაინა მოატყუეს. ასეთ გარემოებაში კითხოთ განეხილოთ და მიიღოთ ჩემი გადადგომის საკითხი. Розвели насамперед мене. Если парламентарий Ту парламенти ხალხის აზრის საწინააღმდეგოდ მოქმედეს, მაშინ ასეთი საკანონმდებლო ორგანო არ უნდა არსებობდეს. გარდა ამისა დეპუტატების უმრავლესობა სობას ხდომათა დარბაში არ იმყოფება და ხმებით манипуляция ხდება. დეპუტატა პარლამენტი не присутствует. პალესტინის ავტონომიის ყოფილი ლიდერის იასირ არაფატის გარდაცვალების მიზეზი სავარაუდოდ რადიოაქტიური ნივთიერება პოლონიუმ 210 გახდა. ამ დასკვნამდე ალჯაზირას ინფორმაციით შვეიცარიელი სწავლულები არაფატის ტანსაცმელისა და პირადი ნივთების ლაბორატორიული კვლევის შემდეგ მივიდნენ. ამასთან დაკავშირებით არაფატის მეუღლე პალესტინის ხელისუფლებას გვამის ექსკუმაციას თხოვს. იასირ არაფატი 2004 წელს პარიზის საავადმყოფოში მოულოდნელად გარდაიცვალა. არსებობს ეჭვი, რომ პოლიტიკური მოღვაწე ისრაელის სპეცსამსახურის აგენტებმა მოწამლეს. He did not, and following an unexplained condition, Arafat died in this room. 8 years later, Al Jazeera has asked Syria's opposition Bashar Assad's regime's damkhobaze tankhdeba ganskhobuli pozitsiebis miukhedavot opozitsiouri partiis tsarmomadrelebma Kairoshi konsensus miagzies, tomsa alternativuli mtavrobis shemadrenloba klav ganxetsilebis sakitkhat rcheba. Syria's opposition Kairoshi Arabta Ligis konferentsiis parlebshi ordgeni shekhodrebshi monatsileobda shemdeg qviras Bashar Assad's politikuri oponentebi molaparekebas Moskovshi gamartaven. منشود في سوريا შეხვედრის ყველა მონაწილე შეთანხმდა, რომ სირიის კრიზისის პოლიტიკური გზით გადაჭრა ბაშარ ალ-ასადისა და მისი მთავრობის რეჟიმის დამხობით უნდა დაიწყოს. კონფერენციაზე დელეგატებმა სისხლის ზღვის დაუყოვნებლივ შეწყვეტა, დასახლებულ პუნქტებში სამთავრობო ძალების ბლოკადის მოხდა და პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლება მოითხოვეს. წყალდიდობას თურქეთში 8 ადამიანი ამსხვერპლად დაღუპულთა შორის 4 მცირეწლოვანია, დაკარგულია 2 ადამიანი. ტრაგედია შავი ზღვის პირა ქალაქ სამსუნში მოხდა. ძლიერი წვიმის გამო მდინარე კალაპოტიდან გადმოვიდა უეცრად მოვარდნილმა წყალმა ქუჩაში გამბლელები წაიღო. სტიქიის შედეგად დატბორილია საცხოვრებელი სახლები და დაზიანებულია ავტომობილები. ატომური კვლევების ევროპულმა ორგანიზაციამ ახალი ნაწილაკი აღმოაჩინა, რომელიც სავარაუდოდ ჰიგზის ბოზონია. ეს მოვლენა ფიზიკოსებს შესაძლებლობას აძლევს მასების წარმოშობის საიდუმლო შეიტყონ. მეცნიერთა ნაწილის მტკიცებით სამყარო დიდი აფეთქების შედეგად წარმოიქმნა. ბოზონის ძალამ გალაქტიკები და პლანეტები წარმოშვა. ჰიგზის ბოზონს ღვთიურ ნაწილაკს უწოდებენ და ის ბრიტანელი მეცნიერის პიტერ ჰიგზის სახელს ატარებს, რომელიც წლების განმავლობაში ამ თემაზე მუშაობდა. ქრისტის აუქციონზე ჯონ კონსტაბლის ცნობილი ნახატი 35 მილიონ დოლარად გაიყიდა. დამბა, ასე ქვია ფერწერულ ტილოს, რომელშიც რეკორდული ფასი გადაიხადეს. ჯერჯერობით უცნობია ნახატის მყიდველი. 1884 წელს შესრულებული ტილო ესპანერ ბარონესას ეკუთვნოდა, რომელმაც შედევრის გაყიდვა ფინანსური პრობლემების გამო გადაწყვიტა. ეს არის კონსტაბლის ერთ-ერთი ყველაზე დიდი შედევრი. ის უდიდესი ინგლისელი პეიზაჟისტია. ნახატი 200 წლის განმავლობაში კერძო პირთა საკუთრება იყო და დღეს ლონდონში რეკორდულ ფასად გაიყიდა.